გიორგი ეგელიძესთან ერთად ვბრუნდებით, თუმცა მანამ სანამ გადავალთ, გიორგი ეგელიძესთან უნდა აღვნიშნოთ, რომ მას აქვს შესანიშნავი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს შემდეგს. 23 აპრილი დავაწესოთ წიგნების ჩუქების დღე და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ აუცილებლად ჩავერთვებით ყველანი ამ ინიციატივაში, უნდა აღინიშნოთ ის ფაქტიც, რომ მთელი სოციალური ქსელი მიაქვს ამ ინფორმაციას და ხალხმა აიტაცა ეს ყველაფერი. ჩემი აზრით ეს არის უმნიშვნელოვანესი ინიციატივა, რომელიც ხელს შეუწყობს საქართველოში მხატვრული და არამხოლოდ მხატვრული ლიტერატურის პოპულარიზაციას და ღმერთო ჩემო რამდენი ვისაუბრე გიორგი კეკელიძე. მოგესალმებით. დედამშვიდობისა და 1043 საადა უნდა ეთქვა საერთაშორისო და იმედია როცა საქართველოში დავაწესებთ მერე უკვე საერთაშორისოც გახდება ეს. დაეენა მიყიულოს. დაეენა მიყიულოს ჩვენი სტუმრები თვითონაც არიან ჩართული სხვადასხვა ამ ინიციატივაში, გულისხმობ ფონდ ქართულ გალობას, თუმცა ამაზე ალბათ მოგვიანებით და დაწვრილებით შემდეგ. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ თემას, მე მგონია, რომ დღეს ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე ემოციური ეთერი გვექნება, ჩვენებურების სიმღერა ინეგოლიდან, აესტი კონცერტი იგეგმება 15 აპრილის თბილისში, 17-ში ბათუმში და სწორედ ფონდი ქართული გალობის უშუალო პატრონაჟით ჩატარდება ეს კონცერტი. მოგეხსენებათ, რომ ადამიანები, რომლებიც ინეგოლში ცხოვრობენ, იქაური ქართველები, სრულიად უნიკალურები არიან სხვადასხვა თვალსაზრისით და მათ შორის იმ აზრითაც, რომ მათ ფოლკლორი შემოგვინახეს, ის ტრადიციები, რომლებიც ჩვენთან შეიძლება ფრაგმენტულადაც იყოს შემორჩენილი და იმ ფორმით, რა ფორმითაც ისინი ამ ფოლკლორს ახლა წარმოადგენენ, სულ მცირე 150-წლიანი ტრადიცია აქვს. სანამ ჩემ სტუმრებთან გადავმისამართდებოდე და წარმოგიდგენდეთ მათ, მე მინდა ნახოთ ჩვენი უნიკალური არქივიდან ასევე უნიკალური კადრები. ეს არის გურამ პატარაიას ტელეფილმი „ტაო კლარჯეთი“ და შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. შავშე კლარჯეთიდან ბევრი ქართული სოფელი აიყარა და ქვეყნის სიღრმეში გადასახლდა. ჩვენ გზა მაინც იქითნი ვიჭირავს და გადავწყვეტეთ გვენახათ ჩვენებურები. ემოციური და სულად ფანტასტიკური კადრები ჩვენი არქივიდან, თუმცა ეს არქივი დღესაც ცოცხალია რაღაც თვალსაზრისით, იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ის ადამიანები, რომლებიც ჩანდნენ აი ამ კადრებში, მათ შორის ბატონი გურამ ქოქოლაძე, ერგუნ ათაბაი არის მისი მეორე სახელი, ჰაიარლი ქართველი, შესანიშნავი მომღერალი, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში კონცერტის წამყვანი და ძალიან ბევრი საქმის მკეთებელი კაცი არის ჩვენთან დღეს სტუმარი, ქალბატონ ნინო რაზმაძესთან ერთად, რომელიც წარმოადგენს ფონდ ქართულ გალობას. სანამ ბატონ გურამს ვკითხავდე ორიოდ კითხვას, მინდა ნინოსთან გავარკვიო, რას გულისხმობს აი ეს კონკრეტული კონცერტი. მე ვიცი, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთჯერადი აქტი და მის უკან არის ძალიან დიდი სამუშაო საარქივო თვალსაზრისითაც, სხვა მიმართულებითაც. მოკლედ მოგვიყევი ფონდ ქართულ გალობის მუშაობაზე ამ მიმართულებით. მოგესალმებით, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია დღეს თქვენთან ერთად ყოფნა, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ერთით მადლობა მოსვლისთვის. ორგანიზაციები, თვითონ სახელმწიფო კონსერვატორია, ფონდი ქართული გალობა და ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი ემზადება სრულიად
ჩვენთვისაც კი უპრეცედენტო ღონისძიებისათვის ეს არ გახლავთ ჩვეულებრივი კონცერტი, სადაც ჩვეულებრივი ანსამბლები მონაწილეობენ ფოლკლორული, ეს გახლავთ მთელი მსოფლის მომღერლები, ჰაირიე სოფლის მომღერლები და ასევე მომღერლები ინეგოლი და ნახალგაზრდული ჯგუფი, რომლებიც თავიანთ ტრადიციულ სიმღერებს და ცეკვებს წარმოგვიდგენენ. Da მოგეხსენებათ საჭარლები, რომლებიც მე-19 საუკუნის ბოლოს გადასახლდნენ თურქეთში და დაახლოებით 150 წელს ვითვლით, 60-იან წლებამდე მათ არ ქონიათ კომუნიკაცია ქართველებთან. ნაწილმა მათგან მართ იცოდა საქართველოს ად იყო და შესაბამისად ის მუსიკალური მასალა, რაც 50 წლის წინ ჩვენი, ასე ვთქვათ, ამბის მთავარმა პერსონებმა, ბატონმა პიტერ გოლდმა და რაცავარი აჰმედოვსგან მელაშვილმა დააფიქსირეს, ეს მასალები ინახავდა, ასახავდა სრულად იმას, რაც რა კულტურაც მათ აქედან წაიღეს. ორივე მათგანს აქ ძალიან მნიშვნელოვანი იყო აწილი და ჩვენ მათზე სხვა გადაცემაში ცალკე ვისაუბრებთ აუცილებლად. Სხვათა შორის იქიდან გამომდინარე, რომ ეს ღონისძიება თავისი სპეციფიკით იყო ძალიან თავისებური, ჩვენ სტუმრებს მასპინძლობთ სრული, ასე ვთქვათ, მზადყოფნით, ან ქუდზე კაცი გამოვაცხადეთ და ყველა ორგანიზაცია, ვინც შეიძლებოდა ჩართულიყო ამ ღონისძიებაში, დაწყებული განათლების, კულტურის და მეცნიერების სამინისტროთი, გაგრძელებული ქალთბილისის მერი, საგარეო საქმეთა სამინისტრო, მათ შორის თურქეთის საელჩო საქართველოში, ჩვენ ყველანი ერთად, ჩვენ ისეთი დამოკიდებულება ჰქონდა სამი ორგანიზაციას, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ამბავი, ეს არის ჩვენი საერთო ამბავი და შევეცდებით, რომ 15 აპრილს რუსთაველის თეატრში და შემდგომ ბათუმში, სადაც მათ ასევე სამინისტრო უმასპინძლებს განათლების, კულტურის და მეცნიერების, სპორტის უკაცრავად. ეს ძალიან რთული სახელია. Diach dramatul teatrshi specialura dačarlebsats eknebats imis shesazleblba rom tveni unikalni me rogorc vitsi ak aris ori tipis ansambli Hairidans da Inegolidanats ertia ari profesiuli da meore arian adamianebi romlebis am shemtkhovashi ar aris es albat tsori sitqva rodesas kulturas ekheba sakme magram samoqvarulo tvalsazrisit mushaoben ai am imartulebit da matshoris vitsi rom ai gegmeba erti sruliat genialuri specifi კური სიმღერის გაჟღერება ფაჩუჩების და ვიცი რომ ჩამოდის ქალი, რომელიც არის ბოლო ესეთი ცნობილი შემსრულებელი ამ სიმღერისა. მანამდე სანამ ბატონ გურამს გავისაუბრებოდი ამ შემთხვევაში, მინდა რომ კიდევ მივმართო ჩვენს უნიკალურ არქივს და ვნახოთ ერთი ძალიან კარგი ეპიზოდი სწორედ აი ამ სიმღერასთან დაკავშირებით. Майла мази бабуче бевин могитана вой майла мази бабуче бевин могитана вой чен мазиан чем мака каман момитана вой вой майла мази пашали айвин могитана вой майла мази пашали айвин могитана вой чен мазиан чем мака каман момитана вой ძალიან ემოციურია. მე თვითონაც მქონია რაღაც ირიბი მონაწილეობა ამ ტიპის ექსპედიციებში და ვიცი რას გულისხმობს თქვენთან შეხვედრა, თქვენნაირ ადამიანებთან შეხვედრა. ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის, რომ დღეს თქვენ აქ ხართ ჩვენ სტუდიაში. ბატონ გურამ, თქვენ მონაწილეობთ აი ამ პროცესში, ხართ კიდეც იმ კადრებში და ეხმარებოდით რაღაც თვალსაზრისით და ამ ფილმის გადაღებას. მონაწილეობთ ამ პროცესში შიგნიდან და რეალურად აკვირდებით აი ამ ყველაფერს, როგორ ინარჩუნებთ აი ამ კულტურას, როგორ ავითარებთ და როგორ მოგაქვთ დღემდე. რომ გაიხსენოთ თქვენი ბავშვობა, რას გულისხმობდა ეს, როგორ იყო ქართული კულტურა იქ წარმოდგენილი და მერე ბუნებრივია აი ამ კონცერტზეც ვისაუბრებთ. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ისათვის, ჩემთვისაც მართლა ემოციური დღე არის ჩემთვის. ბავშვობი და რაც გავიხსენებდი, აი მე მეგონა ყველა სოფლიო ქართულად ლაპარაკობდა ჯერ ერთიას. სადაც სიმღერები იყო, იმის გარდა ჩვენ არაფერი არ ვიცოდით, რა თქმა უნდა, იმიტომ არც ტელევიზია, არც რადიო, არც არტები გადაცემა საერთოდ არ ქონია და შესანიშნავად ფლობთ ქართულს. დიდი მადლობა. ბავშვო, მე თურქულად სკოლაში წავედი, მაშინ ვისწავლე, რა თქმა უნდა. ისმინდოდა იმ დროინდელი პატარა ბავშვი, როდესაც ვიყავი სოფელში, ჩვენი წინაპრები უცხოების ისენი ამ სიმღერებს მღეროდნენ, მაგრამ ჩემთვის რას არ წარმოადგენდა იმ პერიოდში ძალიან ისეთი გაგებაში არ ვიყავი, იმიტომ ძალიან პატარა ვიყავი. როდესაც გავიგე, რომ ეს სიმღერები ძალიან უნიკალური ეს არის, ეს ყველაფერი დაემთხვა აი
როგორც ითქმება ფონდი გალობა 2 წლის უკან რომ ჩამოვიდა რა თქმა უნდა აჰმედის და ვიტერგოლდის ჩანაწერები მაგრამ უფრო გაჟღერდა და ჩვენ ისეთი იმაზე ყოფილვართ რომ ძალიან დიდი განძი გქონია ჩვენ და მაგას დაგეგმილია კიდეც რომ არა მატერიალურ კულტურის ზეგლადაც შეირაცხოს რამდენიმე სიმღერა და ამავდროულად ცეკვის ნიმუში მე თქვენ უკვე უშუალოდ ჩაერთეთ აი ამ საკითხის მენეჯმენტში. უშუალოდ აი მენეჯმენტი არა ვთქვა, მაგრამ მე ძალიან სიყვარულით და დიდი სიყვარულით მინდოდა რომ მეც სიმღერები მიყვარდა, ფოლკლორი მიყვარდა, ცეკვა მიყვარდა. მაგის გამო ალბათ მე თვითონ ჩაერთე ესე არის იმის გამო. მე როგორც თქვენ კადრებშიც ნახეთ პატარაიას გადაღებული იმაში ახალგაზრდა ვიყავით თვეებიც მაშინ კუჭკუჭა მქონდა მაგრამ დღეს სამწუხაროდ ახლა მოირგებთ ძალიან მალე უკვე კონცერტის წამყვანის როლსაც გარდა ბევრი სხვა როლისა მათ შორის თქვენ იყავით პატარაიას მასპინძელის და არაერთი ქართველის მასპინძელის თურქეთში მაგრამ ახლა მოგიხდებათ საქართველოსში იყოთ ერთი ჩვენი თანაწამყვანის მასპინძელი მე მინდა გაგა მოიხმო ჩვენთან რომელიც სპეციალურად დღეს საგანგებოდ მოვიწვიეთ ჩვენს ეთერში როგორც ამჯერად შესანიშნავი მომღერალი და მე მინდა რომ ჩვენს მაყურებელს რაღაცნაირად ესეთი სპონტანურად და სურპრიზად გათვლილი კომპოზიცია ჩვენს პატივია განსაკუთრებით გამომდინარე იქიდან რომ რამოდენიმე წლის წინ 10-15 წლის წინ ყოფილი რინეგოლში და ხვდა აწილად ბედნიერება შეხვდოთ იქ ორ ქართველებს შეგვესრულებინა ერთად და ანუ ბევრი მათგანს ქართულად საუბარი არ შეეძლო თუმცა აი ეს ძალიან დიდი ემოცია მახსოვს ოდესაც თვალებში ჩახედულ თანამემამულეს რო იგზნობ და მერე შემდეგ სიმღერა მასთან ერთად განსაკუთრებულად კარგი ასე რომ ძალიან დიდი პატივია მინდა ნინოს ქართულ გალობის ცენტრს ფოლკლორის ცენტრს სახელმწიფო კონსერვატორიას დიდი მადლობა მეც მინდა რომ ყველას მადლობითვე გამოეხმიანო და შევახსენო უბრალოდ ჩვენ სანამ სიმღერას დავიწყებდე ჩვენს მაყურებელს რომ რეალურად ეს არის ჩვენი ვალდებულებაც რომ ვიცნობდეთ აი ამ ადამიანებს რომლებიც ერთი მხრივ ჩვენი ნაწილი არიან მაგრამ მეორე მხრივ არიან ხიდი აი ამ ორ ქვეყანას შორის გულისხმობ თურქეთსა და საქართველოს ეხლა ძალიან დიდი სიამოვნებით მოუსმენთ სიმღერას na ni nai na nai da na ni nai ho re ra na nai da mitwal mokwal menalebi na ni nai na nai da sasiktilot mebralebi na nasavoda ia wardis kukulobo na ni nai na nai da akhlos modi giqurobo na nasavda შესანიშნავი სრულია და რა იქნება ეს ყველაფერი უფრო ფართო კონცერტად წარმოდგენილი წარმოიდგინეთ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ძალიან დიდი მადლობა გაგას აი ამ შეხვედრის კიდე უფრო გამრავალფეროვნებისთვის. მადლობა წარმატებებს გისურვებთ, წარმატებებს უსურვებთ კონცერტს, რომელიც შესანიშნავს აქმეს აკეთებს, ალბათო ნანა გოთუას და მე ვიცი რომ ჩვენი შემდეგი სტუმრებიც გულისხმობ თათარაიძეებს და ის წიგნის დაკავშირებული აი ამ ფონდთან და ჩვენ რამდენიმე წუთში გავაგზელებთ ამ შემთხვევაში იქ საუბარს. სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა გიორგი შენ, მაგრამ არ გიმშვიდობებით შემოგვიერთდებით. არა, სწორედ იმ სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდები. კი. აი ეს სიმღერით გადავდივართ გიორგი. ანაცანგვანი ყავს, ა? აბა. აბა, გაგა. მაგრესი ბიჭი. ხო, ცოტა